შენ არაფერი გაქვს მოსაძებნი და არც სასწავლი, რადგან ყველაფერი ხარ და ყველა ცოდნა შენშია. უბრალოდ გაიხსენე. არც არავისი დახმარება გჭირდება, რადგან შენში ღვთაებრივი სული მოძრაობს და იქ, სადაც ღმერთია, შეუძლებელი არაფერია. უბრალოდ გაიხსენე. შენი ცხოვრების გზამკვლევი შენივე ინტუიციაა, რომელსაც უნდა ენდო, რადგან ის ყოველთვის სწორ გზას გთავაზობს. უბრალოდ გაიხსენე. შენ აღარ სვამ შეკითხვებს, რადგან ყველა კითხვაზე პასუხი იცი, რადგან ის შენშია. უბრალოდ გაიხსენე. შენ არ ცდილობ ვინმეს რამე უმტკიცო. უბრალოდ ხარ სივრცე და ჩუმად, უსიტყვოდ ფენ ნათელს ირგვლივ ყველას და ყველაფერს. უბრალოდ გაიხსენე. დაჯექი მშვიდად, დახუჭე თვალები, ისუნთქე ჩვეულებრივ. არ ფიქრობ არაფერზე, უბრალოდ ხარ ყოველგვარი წარსულის, მიზნებისა და სურვილების გარეშე. ეს შენ ხარ, ნამდვილი და ჭეშმარიტი. ჩაიხედე საკუთარ სულში, რომელშიც მთელ სამყაროს ხედავ. ის შენშია და შენ მასში. უბრალოდ გაიხსენე. შენთვის ყველაფერი შესაძლებელია, რასაც მოისურვებ და მოინდომებ. შენ თვითონ ხარ ყველაფრის შემოქმედი. უბრალოდ გაიხსენე. სამყარო მთელი თავისი ბრწყინვალებით შენი შექმნილია. უბრალოდ გაიხსენე. შეიგრძენი შენი ღვთაებრივი ბუნება და წარმომავლობა ყოველგვარი ლოგიკისა და ეგოს მანიპულაციების გარეშე. გადააპროგრამე და ჩაანაცვლე შენი პატარა ადამიანური 3D გონება უნივერსალური ღვთაებრივი პროგრამით და ასე შექმენი ახალი რეალობა 5D განზომილებაში. შენ ყველაფერი შეგიძლია. უბრალოდ გჯეროდეს ამის.